რომ შემოგვიერთდება სტუდიაში სოფელ დიჩაილურში მдеბარე ყველაზე დაქფთის მშობლის შობის სახელობის დაძის წინამძღარი დელი თეიმურას ქორიძე მობრძანდით მამათეიმურა ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ დაბძანდით მოგესალმებით დაბლოცეთ შეძობა მოგწეთ ღერતમાં თქვენ და გულიან საფარტა ძალიან საინტერესო რუბრიკა გვაქვს რომ მოსახსნელ შევთავაზებთ მაყურებელს, ეს არის ქრისტიანობა, ქართულ და მსოფლიო ლიტერატურაში და სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ მამათეიმურსთან, ერთად უბრალოდ კონკრეტულ თემაზე ვისაუბრებთ და კონკრეტულ რომანზე, ეს არის ვიქტორ ჰიუგოს უკვდავი ნაწარმოები საბრალონი. садац мართლაც უອმრავი პასაჟია უმრავი შენაკადია ისეთი საიდანაც ვფიქრობ რომ შეიძლება თალკე მოთხრობები თუ თალკე რომანებიც კი დაწერილი იყო და არის აქტუალური ყელა დროისთვის ყელა ეპოქისთვის და თემები და საკითხები რომელიც რომანშია წარმოჭრილი ნამდვილად არის ზოგად საკაცობრიო და საერთო ღირებულებების, ანუ ქრისტიანობისტვის და ჩვენი საზოგადოებისტვის ძალიან ახლოვე ის ღირებულებები, რაც რაზეც არის საუბარი ამ რომანში. აი რომ დაიწყოთ მამათეიმურას, აი რითი არის გამორჩეული, მართლაც ეს ვიქტორი ჰუგოს უდიდესი 4 წიგნისგან შედგება ეს რომანი თვითონ და არა ერთი ეკრანიზაცია სხოთა შორის. ნაშრომი ნაშრომი ჩემი აზრით ვიქტორი ჰუგოს კარიერული ნაშრომი შეიძლება დავარქვათ, თავისი bravo ganoitaravit rogoz token znad imdeni siujeti da imdeni ambavia motkhrobel da imdeni indenat zainteresuo es povelive da iseti saotsari mimdinareoba titon am romanshi ai am tkhrobis rom ai tsalkevalat aghebuli titheuli passazhi sheileba igos adamianistvis zalyan bevri ramis masszlaveli tan zarmoediniged es khdeba epokhashi სადაც რევოლუცია, წიtilde რევოლუციის ეპოქა წარმოედგინება, მეცხრამეტე საუკუნის საფრანგეთი. საფრანგეთი დაquela პრობლემა, რომელსაც ვიქტორ ჰიუგო ეხება ამ ნაწარმოებში, არი უკდავი. როგორც ეს ნაწარმოებია უკდავი, იმიტომ რომ ეს პრობლემები არ იყო მხოლოდ იმ საუკუნეში, არ იყო მხოლოდ საფრანგეთში და ეს პრობლემები იყო კაცობრიობის პრობლემები მანამდეც, იმპერიოდში და ვფიქრობ დღესაც და ჩვენს ქვეყანაშიც დღეს ეს პრობლემები და ყველაზე თavari რაც არის, რაც ჩვენი саубриц товари хазия რომ ჩვენის ქრისტიანული მარცვლები ვნახოთ რომელიც დაგვაფიქრებს იმაზე თუ რაოდენ შესანიშნავად აგვიხწერს რა და სხვა მოვლენას ვიქტორ ჰიუგო და ამ ნაწარმოების ფიქრობ ყველაზე აი ამ რომანის ცენტრალური ადგილი სწორედ ქრისტიანული სულისკვეთებას ეხება და راسნიშნოს ქრისტიანული სულისკვეთება ამ ნაწარმოებში ვიქტორ ჰიუგო ძალიან კარგად იცის ის რომ ადამიანის სულიერი ფერისცვალება შეიძლება მხოლოდ სულიერი საწმისების გაღويვით. კერძოდ, ვიქტორ ჰიუგო ადამიანის ფერისცვალებას უკავშირებს მის სულიერ მდგომარეობას და ამის თავარ შემოქმედათ გამოყავს ეპისკოპოსი. დიახ. საუცრად იწება ეს რომანი, როდესაც ვიქტორ ჰიუგო აღწერს ეპისკოპოსს. აღწერს საუცრად თვისებებით ეს არის მართლაც გამორჩეული ადამიანი და საუცრად ერთ თვისებას უსონს. ხას რომ მისი კარი არასოდეს არიკეტება რაც შემდგომში ხდება კიდეც ამ ნაწარმოების ერთ-ერთი მთავარი მოვლენა იმიტომ რო სწორედ ამ კარ ჩაუკეტელობამ მიიყვანა ჯალ ვალჟანი ეპისკოპოსთან ხო და გამოიწვია მისი ფერიცვალება სულიერი ფერიცვალება საოცარია კაის კარი რატომ აიღო ვიქტორ ჰიუგო რომ კარი არიკეტება რატომ გაуსო ამთვისებას ხაზი ეპისკოპოსისას გახსოთ სახარებას უფალი რა სიტყვებს ამოს მე ვარ კარი ვინც ჩემს მიერ შემოვიდეს მან საძოვარი პოვოს, ანუ მან განსვენებ ახ პოვოს, მან სიხარული პოვოს, მან ფერისცვალება პოვოს და ყველა ადამიანი ამ ცხოვრებაში ვინც ცდილობს იცხოვროს ქრისტიანულად, უნდა იყოს კარი, ანუ მიმბაძველი ქრისტეს, უნდა იყოს ღია კარი სხვა ადამიანისთვის, რომ ის მიიღოს და ის საუცრად ხათრულად გვიტოვებს ამ კარს, ღიას და ამ კარით ხდება შემდგომ თელეამ ნაწარმოების განვითარებაც, აი ამ რომანის განვითარება, ჯალვანჟანი თან ვეხებ იმ პრობლემასაც რომელიც დღევანდელ დღესაც შეიძლება დადგეს თითეული ადამიანის წინაშე, კერძოდ მას ესე თქვა стереოტიპულად უყურებენ, რომ ის არის კატორღელი. ის რადგან არის კატორღელი, გაატარა ციხეში. გაატარა ციხეში, თან საოცარია, რომ სიკეთის და რაღაცა მადლისთვისებები, მადლმოსილებისთვისები ამ ადამიანში თავიდანვე იგრძნობა. მართალია, თითქოს کوردობა მას ჩევათ აქვს, და როცა გამოდის ეპისკოპოსიდან შემდგომაც აკრძალებს ამას თითქოს შევა და აქ მაგრამ სიკეთის მარცვალი არ არის აი პურს იპარავს თავისთავის არიპარავს იმ პურს იპარავს იმისთვის რომ სხვა დააპუროს არის რაღაც სიკეთის მარცვალი მაგრამ ეს სიკეთე ვერ ჯობნის იმ შინაგან ჩვეულებას რომელსაც کوردობა ქვია და როდესაც ჯალვალჯანი გამოდის კატორგიდან ხდება ქვეყანაში სადაც არავინ მას არიღებს ხო ღამეს არათევინებენ საჭმელს არავინ არ უმზადებს ხო არ იმსახურებიან თუ მუშაობს დანაგზოკიცაც ვერ იღებს იმენს, ანუ საზოგადოებეში სადაც ის გარიყულია. აი ჩვენც დღევანდელ დღეს შეიძლება შევხვდეთ ამ მოვლენას ჩვენს ქვეყანაში რომ ადამიანი მაგალითად გამოვიდეს ციხიდან და შემდგომ ის საზოგადოებისთვის იყოს მიუღებელი. კი, ნაციონალური გვესმის რომ ციხე ასოცირდება დანაშაულთან და დამნაშავე ადამიანს ხანაირად უқуურებს საზოგადოება, მაგრამ ჩვენ დავუშვათ ის პრეცედენტი რაც ხდება ჟალვალჟანის შემთხვევაში რომ ადამიანის გამოსწორება ყველა ადგილას შეიძლება და ის რომ ადამიანი იყოს ციხეში არ ნიშნავს იმას რომ მას არ მიუწეთ საშუალება იმისა რომ შესაძაც ის გამოვა ციხიდან რომ ადაპტირება მოახდინოს აი ამ თანამედროვე ხოვრების სივრცეში და ზუსტად ეს არის საოცრება ამ ნაწარმოებში რომ აი ამ ადაპტირებას ახდენს არა რომელიმე პოლიტიკური ფენის ან სოციალური ფენის წარმომადგენელი, ჟალვალჟანთან შემთხვევაში, არამედ ახთენს ეკლესიის წარმომადგენელი, ეპისკოპოსი. სულიერი ფერისცვალება უნდა მოხდეს ადამიანისა და საოცრად ვითარდება, ხო, ვერსად ვერ პოულობს ღამის გასათენებელს, არის კუჩაში, და ამ დროს ერთი ხალი მიდის და ეუნება, რატომ ხარ აქ? შეგიძლია იქ არის ერთი ადამიანი, რომლის ყარი არაზდროს არიკეტება, მით. მართლაც მიდის, მართლაც უდიდესი სიყვარულით დახვდებიან იუ აღშმებს კიდეც, შემდგომ მოახსენებენ, საოცრად აღწერს დაისვენებს, საოცრად აღწერს იგოც რო ვერ დაიძინა დიდხანს, იმიტომ რომ არიყო რביל ლოგინს მიწეული, რახნას, იმიტომ რომ თელი ცხოვრება ციხეში აქვს გატარებული, გაიღვიძებს და ის ჩევა თავს ახსენებს. როდესაც ის დაინახავს ვერცხლის ნივთებს, არა ეგ დანა ჩანგალი და საშანდლეები ორი წალი ვერცხლის. და ამ დანა ჩანგალს რითიც მან წინა დღეს საკვე მიიღო ამ დანა ჩანგალს აიღებს და წა ა მე საोच्चარი დიალოგი თვითონ ეპისკოპოსის karşემო რომ ახლა ჩვენ რითღავ ჭამოთ საქმე და აქ თვითონ საोच्चარი ის კონდიციაა რა ფერი ამით არის წლובה ეს არის საोच्चარი ადგილი ესეთ საोच्चარი სულიერების გამომხატველიც აი უბრალოების რომელიც ყველა ადამიანში უნდა იყოს ამასობაში მოყავთ ჟალო ვალჟანი და ეუბნებიან ეპისკოპოსს რომ აი თქვენ მოგпарат ეს ყოველივე და ჩვენ დავიჭირეთ იქ ესე იგი თუ ეპისკოპოსი დათანხმდება ამ აზრს, რომ კი, რაც სიმართლეა კიდეც. კი, მან მე მომпара გამონდის რომ აი ეს ადამიანი დაბრუნდება ციხეში, ოღონ დაბრუნდება სამუდამოდ. იმიტომ რომ, როდესაც ადამიანს კატორღა ქონდა გამოვლილი, შემდგომა თუ ის დანაშაურს ჩაიდენდა, ჩვეულებრივი სასჯელით არის ჯჯებოდა. არამედ სამუდამოდ უნდა გაეტარებინა ციხეში თითი თავის ცხოვრება. ანუ ფაქტიურად ჩვენ მივდიოდით კსულიერი გარდატეხის იმ ეტაპამდე, რო შეიძლება ეს ადამიანი აღარასოდეს აღარ გამოსწორებო. მისი ფერისცალება არ მომხდარიყო და საოცრად ამბობს, აი გარდამტეხი მომენტი, რომ შესაძლოა ამბობს, რომ არა, ეს მე მივეცი, მე ვაჩუქე და აი დარჩა კიდეც აი ეს ორი შანდალი რატო დაგჭა და იმ ვერცხლის შანდლებსაც მიაწდის და გამოდის. გამოდი ჟალვალჟანი და იყება ყველაზე მთავარი. კალი კაც იბაძება. ხო, აი ა საოცრად გвихატავს იუგო კრისტიანობის თავ რა არის? როგორ შეიძლება სიკეთემ გამარჯვოს ბოროტებაზე. აი როგორ შეიძლება სიцоცხლემ გამარჯვოს სიკვდილზე, იმიტომ რომ ამ მომენტში იყება ძველი კაცის სიკვდილი, ჟალვალჟანსში და იყება ახალი კაცის დაბადება. და საოცარია, შემდგომ როგორც ვითარდება, რაღაცა ჩובה მაინც დაუტოვო ამ სიკეთემ და აქ მე მახსენდება გამოხედვა მაცხურის, როდესაც პეტრე მოციქულს გახედავს, აი რა საოცრად აღწევს ამ ადგილს ვიქტორ ჰუგო კონკრეტულად ჟალვალჟანთან რო მისთვის რაღაცა შეყვამზე ამობწკინდაო რაღაცა სხვა სხივმა გაანათ აი ამ საქციელით რაღაცაზე დააფიქრა ასე იყო არა პეტრო მოციკული ოდესაც ტირალი ხდება თუ რაოდენ დიდი ტკივილია რაც მან ჩაიדינה და сахарება გაუწקס რომ შეხედა იესო gaheda kholodes ertsi sitqats'eria sakharebashi magram es shekhedva petre motitsikulistvis ipo ukve akhali tskhovrebis dasatsqisi ipo phegze tsamodgomis dasatsqisi da surs ts'qanaerat shemdgom tavs gatsiravs da, da, da dadebs kidets პეტრო მოციკული ქრისტიანობისათვის და შეგვიძლია იგივე თქვათ თავს გაწირავს და დადებს შემდგომში უკვე ესე თქვათ სახელცვლილი ჟალვალჟანი სხვა ადამიანებისათვის. მოყვასის სიყვარული არის ის რა ზედაპირზია ხო? აი ძალიან თვალსაჩინო არის თელი ნაწარმოებს თელს ნაწარმოებს გაზდევს მოყვასის სიყვარული და აი სიყვარულის თემა თვითონ ავტორის დამოკიდებულება ადამიანის მიმართ, ვიქტორ ჰიუგოს დამოკიდებულება როგორ ეძებს სიკეთეს და როგორ უნდა რომ სიკეთისკენ შემოbrunდეს. ტიტუეული ადამიანი, აი თუნდაც ის персонаჟი ხალხი დამოვიწა რომელიც დევნის მე მომავთ თვარიგმირის დი და ისი ანუ როგორც ტილობს თვითონ თვარიგმირის და ნუ ავტორიც აჩვენებს რომ ეს ადამიანი ციკეთისკე შემobrუნდეს აი მოყვასაჟი ახსენეთ ჯავერთან დაკავშირებით მისი პერსონა ის საკმაოდ ესეთი უცნაური პერსონა ერთის მხრივ ეს არ არის იმდროინდელი ჩვეულებრივი ესე თქვა ადამიანის ჩვეულებრივი ჟანდაрმი არ არის, არამედ არის, არიგებს ქრთამს, არი პატიოსანი, ანუ მას მიერ შეეძლება კანონს, დიახ. კანონი არის უმაღლესი და უზენაესი. აი, აქ ჩვენ მივდივართ ერთ საინტერესო განსხვავებულ საკითხავთ, ვფიქრობ, რომ როგორია სახელმწიფოებრივი კანონი და როგორია საღმრთო სამართალი. დიახ. აი ეს ყოველივე რაღაც مخრივი და დიდ ნაწილში რა თქმა უნდა თავსდება, იმიტომ რომ ჟავერი თუნდაც იმას ფიქრობს, რომ არ შეიძლება უზნეობა, ანუ კანონით უნდა იყოს უზნეობა დასჯილი. ესე ვთქვა, აქ რაღაც სულიერი სამართალი და ხორციელი მიწიერი სამართალი თანხდება, მაგრამ საोच्चარია სულიერი სამართალი. აი, სულიერი სამართლის და გულმოწყალო, იმიტომ სულიერი სამართალი თავის თავში მოიცავს მოწყალებას. სწორედ რა ღმერთი რომ ვინმე შეუძリエდ თქواس, რომ ღმერთი არ არის სამართლიანი, ან ვინმე შეუვლა თქواس, რომ ღმერთი არ არის მოწყალე? მაგრამ ღმერთი აძლევს ადამიანს შეწალების საშუალებას, სამართლიანად მოწალეა, სამართლად მოწალეა და აი კანონი, უშუალოდ კანონი ამ მოწალებას არ მოიცავს. მაგალითად, რომ დაიდანაშეულებინა ეპისკოპოსი ქურდობაში ჯანვარჟანი, იმას არავინ არ აპატიებდა. როდშეენანებინა არავინ არ აპატიებდა. მაინც აუცილებლად გაуშერდნენ მარა სამართლიანობა სხვა არის. სახთო სამართლიანობა აი ამ კანონზე მაღლა დგას. ღვთიური, ანუ იმდენად არის მიწიერი სამართალი ესე ვთქვა სამართლიანი რამდენადაც ის გამომდინარეობს საგმრთო სამართლიდან და როგორც აი ციგნზე შეგვილო ვთქვა ხო небесмиერი აი ჩვენი აი ამ რუბრიკის მიზანიც ხო ეს არის небесмиერი ციგნი პირადად ჩემთვის იმდენათა ძილფასი და ფასეული რამდენადაც ის გამომდინარეობს სახარებისეული სულისკვეთებით იმიტომ რომ თითქოს ყველა ნაწარმოებში ჩვენ сахарებისეული მარცვლებს შევხვდებით და რაც უფრო მეტია сахарებისეული მარცვალი, აი ამ სრული ჭეშმარიტების მარცვალი ნაწარმოებში, რომანში, ლექსში არ აქვს ნიშნული, იმენა დიდია ჩემთვის ის ნაწარმოები. და იმენა დიდია ჩემთვის თითეული რომან და 100-ა ამ შემთხვევაშიც და აი ნახეთ ჯავერის სახე, როგორი ესეთ სახეა, თითქოს მკაცრი, სამართლიანი, ვერაფერს ვერ იტყვის სამართლიანობის ხრი, ხო ამ კადზე, მაგრამ სულიერად არ არის მკრადი ეს ადამიანი. ეს გამოჩდება კიდეც შემდგომ ნაწარმოებში, თუმცა სულიერად არ არის მკრადი, მაგრამ მასშიც არის სიკეთე. დიახ, მასშიც არის სიკეთე. განთავისუფლებს, თორემ დადგება ამ ამ განსquet მომენტში, ამ განსquet მომენტში, მაგრამ თავისთავად ვერერევა. აი აქ შეგვიძლია ჩვენ ნაცილებრივ დავინახოთ იუდას სახეც. გახსოთ იუდა მოციქული, რომელიც მიხდება, განა ვერ მიხდება, მიუყრის ხੁਰდას დაეონებს, ის ხლი მართლისი მოგეცით. ხვდება სიმართლეს უსწორებს თავს, მაგრამ თავის თავს ვეღარ ერევა, თავის შინაგან ხარეს ვერ ერევა. იგი ვეხდება ზუსტად. როდესაც ეს ეს მის შესაძლებლიანობა, ესე ვთქვათ, კაცობრივის შესაძლებლიანობა ვერ ერევა საღმრთო სამართლიანობას. და რა შემთხვევაში ვერ ერევა, რომ ის რატომ იმის ამ გადაწყვეტილებამდე, ჯერ რატომ 안თავისუფლებს და მეერე რატომიკლავს თავს, ხო? ის განცვიფრებულია იმ ფერისცვალებით, რასაც უყურებს ამ ადამიანში. განცვიფრებულია და ამას ვერ უძლებს. ანუ ვერიტებს ამას. არ არის მზად ამის დასატევად, მაგრამ ადამიანურად ხვდება რომ ეს უნდა გააკეთოს და განთავისუფლოს, მაგრამ შემდგომ ვერიტებს, ანუ რაღაც მხრივ თავის თავს თვალებს ვერ უსწორებს. აი ხო ყოფილა ადამიანის ცხოვრებაში ხანდახან ისეთი მომენტი რომ ხვდევი რაღაცა გააკეთო, აკეთებ, მაგრამ სინდისი მაინც ვერ გამართლებს, იმიტომ რომ რაღაცა არ ხარ ბოლომდე შენ ის ვინც უნდა იყო. და ანდროს შინაგანი ამპარტავნებაც გძლევს და და მორალური ზიანი ხდება. აი мораალურ ზიანს იღებს ამ დროს ადამიანი. ანუ სინდის უნდა გააკეთოს, მაგრამ პიროვნული მე არ გაძლევს ამის საშუალებას, იმიტომ რომ ასე ყავს უკვე გამოძერწილი საკუთარი თავი და აი ამ დროს ამ мораალურ ჭიდილში ადამიანი ხშირად მიდის უბრალოდ სუიციდამდე, რასაც ძალიან თუ შეიძლება ამას ხაფრული ერქواس დინარე ზენაში დაღწობით გამოგვიხატავს მწერალი და ესეც რაღაცა ესეთი ის იყო ერთ-ერთი პოპულ მარშინდელი პრობლემა იყო სხვათა შორის და ამიტომ ასახელებს დინარესაც და თავი ჭიგნით გადაواردნასაც იმიტომ რომ პოპულარული იყო სცენაში დახრჩობა და სუიციდი და ამასაც უსვამს ხას რო აი ეს პრობლემები გვიდგას ჩვენ იქ არის საუცარი პრობლემები როდესაც ა სოციალური ფენის გარჩევახდება. დიახ, აი მეძავქალთან დაკავშირებით, აი ეს ეს ხაზიც ძალიან საინტერესო არის, საზოგადოების დამოკიდებულება როგორ რიყავს საზოგადოება, როგორ ჩაგрав საზოგადოება. აა ქალ სოციალური სტატუსის და მდგომარეობის გამო და შემდეგ აი რა ხდება, რომ მაინც ღირთი არ tỏვებს ადამიანს. ანუ ისევ ისევ და ისევ ადამიანური სამართალი და ღირთისაბსტანი. დიახ, სამართალი და ადამიანის ხელი არ tỏვებს ისევ ღირთი ადამიანს, იმ ადამიანის ხელით, ვინც სულიერი ფერისოლება განიცადა საოცარი რა არის სწორედ აქ რო აი ეს თელნაწმუებს გაზდევს თან ეს გარიყვა გარიყვა იმის გამო რომ შენ მიეკუთნები დაბალ სოციალურ ფენას გარიყვა იმის გამო რომ შენ ხარ წოდვილი და საზოგადოებაში მიუღებელი ამ შემთხვევაში ხარ მეძავი კატორღელი და ასე შემდეგ და როგორია ქრისტიანული ხედვა ამაზე მაცხოვარს გახსოვთ, რას აყვდრიან, რომ მეძავებთან ერთად არის, მემრუშე მეზვერეებთან ერთად არის, ანუ ქრისტიანი ყელას გულთან მიდის. მისთვის სოციალური სტატუსი, კონკრეტულ იმ მდგომარეობაში, მყოფობას, random მდგომარეობს იმყოფება იმ კონკრეტულ მომენტში მნიშვნელობა აქვს. ქრისტიანისთვის მნიშვნელობა აქვს ადამიანის სულს და გულს და მის შინაგან მხარეს და ყელასთან მიდის ქრისტიანი და აქ კიდე ჩვენ ხედავთ იმას, რომ колла эти адамები რომელიც ан дабл сазогадуル фенос ეკუტнис ан სხვადასხვა ესე თქვა სოდვაში იმყოფება ხო ყელ ადამიანი გარიყულია საზოგადოებისგან მაგრამ ღმერთი არ რიყავს ისევ ადამიანის სელი და საოცრად აღწერს აი ამ машинდელ გაყופასაც კი ესე სოციალურ დაყופას ვიქტორ ჰიუგო ოდესაც სასაფლავოს მაგალითი მაგალითს აღვიხცერს რომ სასაფლავოს კი განსხოვულია ესე იგი ხوارილო სიკვდილში არ შეიძლება იყოს განსხვავება ხო სიკვდილი ყველასთვის არის ერთი ყველა ადამიანისთვის ათანასტას ყველა ყველასთვის არის ერთი ხო სიკვდილის წინა შე მეფე და მონა არ არსებობს და იქაც როგორ აგვიხ წერს რომ დიდართა საფლავებიო ლამაზად არის მორთულია გამშვენებულია და ღარიბები და გაჭირებულები სადღაც იქა უკანასკნელ ადგილას იყرزალებიან და როც მიაღწიო როც მიაღწიო საფლავამდე იმ ხელატალახია შეიძლება ვერც კი მოხვდეო ესე იგი си кудильщинскийся ямақი виктор ჰიუგოს აზრითა машинდელი მდგომარეობი და ეხლა რო გადმოვიტანოთ აი ეს ყოველივე ხა თითეული პასაჟის გახსენება და დროში ჩატევა ძალიან რთულია რა პრობლემებს გვისახავს ვიქტორ ჰიუგო დიახ ერთი ადამიანის სულიერი ფერისცვალება რომ შეიძლება небеისmier ადამიანში მოყვეს ძველი კაცი და დაიბადოს ახალი და სუ სხვა ადამიანად იქცეს ეს ერთი ყველაზე მეტად აქტუალური რომელიც ყოველთვის არის და მaradivri და უკდავია ადამიანის დაყოფა კატეგორიების მიხედვით, რომ ვიღაცა თანამდებობაზეა, ვიღაცა სოციალურად უკეთესად არის, ვიღაცა ცოდვაში იმყოფება, ვიღაცა არ იმყოფება და ამ პრობლემასაც ჩვენამდე დავაწყდებით, იმიტომ რომ დღესაც შეიძლება შევხვდეთ ამ პრობლემას, რო ადამიანებს кен ხელს იშwerden, მისი ცოდვის გამო, ადამიანისკენ, ადამიან შეიძლება ქოლავდნენ მისი ცოდვის გამო. აქ ცოდვის მომწონეობაზე არასეუბრთ, პიროვნულ, ჩახოლვაზეა კონკრეტულად შეიძლება ადამიანებს ესე ვთქვათ, აყენებდნენ უხერხულ მდგომარეობაში მისი სოციალური მდგომარეობა. მისი წარსულის გამო, აი, სტიგმები იყო შეიძლება, რადგან ესე ვთქვათ, ციხეში იყო, ესე იგი, ნამდვილად და დანამდვილებით სუდიკაცია და მისი გამოსწორება არ იქნა. ეს პრობლემაა დღეს, დღესაცაც ის პრობლემაა, რომ ადამიანს ადამიანი იწფეს უძნეო ავადმყოფობას, იმიტომ რომ მას არ აქვს სარჩო საბადებელი პირველადი მიზეზი ესა, მაგრამ ახაც შეიძლება სულიერი ფერსც შეიძლება და ამის გამო იჩაგრება бауში და патара. იქაც არის პრობლემა, რომ შეიძლება შობელს ბავშვი წაართვან, იმიტომ რომ ის ვერულს. ანუ ყველა პრობლემა აბსოლუტურად ყველა პრობლემა არის თანამედროვე პრობლემა. და ყველა პრობლემის გამოსავალი ამ ნაწარმოებში არის ქრისტიანულ სულისკვეთებაში. და ყველგან ჩანს, ეს ჩანს კონკრეტულ ურთიერთობებში, იმიტომ რომ ვიქტორ ჰიუგოს ყველაზე მეტად რაც შემეაძრეთ აქ არის ის, რომ небеისმიერ დროს შეიძლება სიკეთემ გაიმარჯვოს ბოროტებაზე, თუ შენ ბოროტებას ბოროტებით არ უპასუხებ. არასდროს ცუდ-ცუდით דו არ უპასუხებ, ის სიკეთე სადღაც სხვა ადამიანში კეთილნაყოფს გააღვივებს. აქ ხდება, მერე საციყვალო ისტორიაც არის და ამის პოზეტისა და მარიუსის ხაზი იტალიაში არის, საუცარი საუცარი გაგრძელებაც იმ კუთხით რომ აი დღესაც ნახოთ, ხომ იგივე პრობლემა არ დგას და წერზად რა რო ხანდახან შობელს ესე ვთქვათ შობელი ძინააღმდეგია სიყვარულის არასიყვარულის უშუალოდ ამიტომ რაღაცე ორი ადამიანს ურთიერთობის იმიტომ რომ შეიძლება მას რაღაც არ მოწონს იმიტომ რომ შეიძლება თავისთვის უნდა და ვერ ემეტება სხვისთვის როგორც შეიძლება შობელი და ესეც ფიქრობს ხო შობელი რომ ჩემ შვილზე უკეთესი ვინ უნდა იყოს ნუ ეს ჩვეულებრივი განცდა და არგუმენტება ეს პრობლემაა ეს არის ხო მაგრამ აკად სინანულით თვردება და ესე ვთქვათ ვალმოხტილი მიდის თო თისოფრიდან ჯალვალჟამდე და აქაც შერიგება ხდება ამ ყოველეს ანუ სიყვარული ყველგან ალაგებს უქთიერთობებს აბსოლუტურად ყველგან ამ ნაწარმოებში ადამიანური და ღვთაებრივი და ადამიანური სიყვარული ყველა ურთიერთობას ალაგებს აბსოლუტურად და საკუთარი თავის უوارყოფ, ანუ ჟანვალჟანის გმირის განგופეს. რაღაცაა საोच्चარი გმირი არის დიცულოვნების საोच्चარ მაგalitს გვიჩვენებს. ყოველ ჯერზე და ეს რა თქმა უნდა სწორედ აი ეპისკოპოსის ინსაქტუერის განმოდისა ინსულიერე ფერიცვალების შემდეგ რომ მას ისეთი კეთილი ناقოფი გამოიღო, რომ თელი ცხოვრება ამ ناقოფს амна кофес гემოს იგებს არამხოლოდ თვითონ ჟალვალჟანი, არამედ სხვა უამრავი ადამიანს. იმიტომ რომ სიკეთეს აქვს ასეთითვისება. სიკეთე არის განვცხობათი, სიკეთე არის გადამდები. როგორი სიყვარულია გადამდები, ამ კეთილგანწყობაა გადამდები. ხო, აი დილას მაგალითად რომ გაიგვიძებდა, პირველად ადამიანის შეხვდება, გაგიღიმეს, თვიلاث მოგესალმება, კეთილგანწყობა შემოდეს, უბრალოდ მოსალმებითაც კი, მაგრამ თუ დაგხვდება ადამიანი, რომელიც დაგიწקס, ჩხუბს, ყველელს მერე შეიძლება მთელ დღე ამან ჩვენზე ძალიან იმოქმედოს. აი, სწორედ აი ამას გვაჩვენებს უქტორი ჰუგო რომ სიკეთეს შეუძლია არამხოლოდ ერთ ადამიანში შეცვალოს რაღაც, არამედ იმ ერთი ადამიანის საშუალებით სხვა ადამიანებსაც უამრავ რამ შეცვალოს. ესე იგი, გადაამდები გახდეს სიკეთე. ყველაფრის წამალი ვფიქრობ, ამ ნაცნობებს თავaris სათქმელი არის ის, რომ ყველაფრის წამალი არის სიკეთისა და სიკეთე ხო სიყوارულისთვისება, არა? და რა თქო, arasdros, tsuds, არ უნდა დაუბრუნო წუदित. იმიტომ რომ შესაძლოა წუძუბრუნო წუदित, შენ შხდები ამ წუდის მიმღები. მაგრამ ოდესაც ცudz უბრუნებს სიკეთით შეამდგომ არამხოლოდ ჩვენ ხდები ამ სიკეთის მიმღები და ის, ვისაც სიკეთით უბრუნებ, არამედ სხვა ადამიანებსაც ცელდება ეს სიკეთე, როგორც ამ შესაძნიშნავ რომანში ჩანს. და ვფიქრობ, თავാരി სათქმელიც ამ ნაظარმოები სწორედ ეს არის და ვფიქრობ, ჩვენი თავാരി სათქმელიც ოდესაც ჩვენ დაივიწყეთ ეს რუბრიკა, იყო ის, რომ ჩვენ, აი ხელის გულზე, ძინა پلانზე, თავდარი სათქმელი ჩვენის აზრით, რა თქმა უნდა, სამშილოდ გამოგვეტანა და გაგგვეღვივებინა სურვილი იმისა, რომ უფრო ღrmად შევიმეცნოთ. ესა თუის ნაწარმოები და უფრო ღrmად დავინახოთ ესა თუის სათქმელი, რომლის თქმაც სურს აუდიო ა შეიძლება არ ვახსენოთ პატარა გავროში, როდესაც საუბრობთ ნაწარმოებზე საბრალონი. ა ბავში, რომელიც თვითონ არის უსაკარო, მაგრამ მიუხედავად მისი ამძგვმობლობისა, თვითონ ეხმარება ხუებს და ბარიკადებზე იღუპება ბოლოს, ან თავგანწირვის მაგალითს გვიჩვენებს, ან საოცარი პერსონაჟი არის, რომელიც ამაყობს ფრანგული ლიტერატურა და არამხოლოდ ფრანგული და ცალკე მოთხრობადაც არის, მე მგონი დავეშტერების ისტორია. ნამდვილად არის მე მგონი, რომელიც შეგვიძლია ვთქვა миси сахе განზоргаდა და უსაფრთხოება ბავშვებს გავરોშებს ეძახიარები. კი პერსონაჟებს შორის ალბათ ყველაზე ესე თქვა საყვარელი ბავშვი და საოცარია. სწორედ ისე ძალიან ბევრჯერ, აი миси сахе შეიძლება ჩვენ დავინახოთ თანამედროვეობაში. როგორც დრაკუტკა, მე ბევრჯერ მინახავს ადამიანი, რომელიც თვითონ გაჭირვებულია, თვითონ არაფერი აქვს, მაგრამ ყოველთვის ძდილობს, რომ სხვას დაიხმაროს. ყოველთვის ძდილობს, რომ სხვას დაიხმაროს და მინახავს ადამიანი, რომელსაც ესე თქვა შესაძლებლობა აქვს, მაგრამ საერთოდ არც გtildelobs, რომ სხვა ადამიანებს ანგარიში გაუწიოს. ესეც ერთგვარი სულიერი სახია, რომ ესე თქვა, სულიერად ძლიერ ადამიან შეუძლია გასცეს და გასცეს ის რაც გააჩნია. და თუ სულიერად არ ახარ ძლიერი, მაშინ შეიძლება ძალიან პევრის სიმდიდრეც კონდეს, მაგრამ გაცემა აღარ გინდა. აქაც სულიერებაშია საქმე, იმიტომ რომ ეს არის სულიერად ძალიან ძლიერი ბავშვი. ძალიან ძლიერი ბავშვი და გამოიხატება მის ყველა კმედებაში. აბსოლუტურად. და მართtorch-ზე რატომ ქვია ამ ნაწარმოებს აბრალონი, ("${"როდესაც"}" титуეული გმირი მართლაც სულით ძალიან დიდარია. эх რა არის არიანი გუარყოფითი პერსონაჟებიც რა თქმა უნდა მაგრამ იმაჩიც კი დიახ იმაჩიც კი როგორც თავში თქვი ვიქტორ ჰუგოს სიკეთის ეძებს და სიკეთის განსებობრუნების მარცვალს ეძებს და ზოგადად მთელი ეს ნაწარმოები არის ისე იგი მიציდან ზეცისკენ ყურება და ჯოჯოხეთიდან სამოთხისკენ აი ეს არის მთელი ხაზი და ლაითმოტივი ამ ნაწარმოების ჩემი აზრით ყველაზე მთავარი ალბათ რატომაც ამ ნაწარმოებს შინაგანად ამ ਨაცნობებმა აიძულა შინაგან აღიუგო და ერქვია მისთვის დაბრალوني ეს არის ماشინდელი მდგომარეობა და ყופה თუ რამ მდგომარეობაში იმყოფება ماشინდელი საფრანგეთი რომ რეალურად სიკეთე კი წერალი წარმოგვიჩენს რომ სიკეთე იმარჯვებს ბოროტებაზე მაგრამ სიკეთე დაჩაგრულია რეალურად დაჩაგრულია კეთილი ადამიანი რეალურად დაჩაგრულული არამხოლოდ კეთილია რომეთ ყლა ადამიანი აბსოლუტურად დიახ იმიტომ რომ ყოველას რაღაცა პრობლემა აქვს ზოგი სულიერი პრობლემა აქვს, ზოგი ფიზიკური პრობლემა აქვს, ზოგი სტერიოტიპების გავლენის ქვეშ უწევს მოხვედრას, მთელი სიუჟეტი ადამიანების შინაგან სამყაროს, შინაგან სიბრალულზია აწყობილი. და ეს სიბრალულიც არის მთავარი მოქმედი ამ ნაწარმოებში, რაცა სულიერი ფერისცვალება ხდება, რაც აკუთარ თავს შეიბრალებს ჟალვალჟი. და ალბათ თქვენ რა ასაკში წაიკითხეთ? მამა თეიმურას ეს ნაწარმოები. ეე წაიკითხეთ დაახლოებით ალბათ 6-7 წლის წინ. студентობის периодчи, маграм имишену. И в принципе, и в среднем стилопром, в частности, этот чуват maps, რომ, хотя бы ერთხელ რაღაცას devkitkhulob, ту ის არის გამორჩეული ღირსებების მატარებელი, араздროს არ магმა ყოფილებს და დროთა განმავლობაში, როცა რაღაცა დრო გადი, стиલોп, ай სხვადასხვა ადგილები წავიკითხო, რომ განმიცოცხდეს ის ganzta, რაც ама თუიმ ნაწარმოებში იყო, იმიტომ რომ ай როგორც რაცას ერთს რო ერთხელ რომ რაღაცა კარგ შეეხები სულ გინდა რომ შემო მას შეეხო აი რაღაც დაუკმაყოფილებლობის გრძნობა გაქვს ყოველთვის როდესაც კარგს აწარმოებს კითხულობ და გურამ დოჩანაშვილის არ იყოს თუ ვინმე საკითხული არ აქვს ვულოცავ იმიტომ რომ წინ ძალიან დიდი ბედნიერება ელის და არამხოლოდ ერთხელ არამედ მრავალგზის წარსა კითხია თუ ადამიანს აქვს დროთან არის ეს არ არის საკმაოდ რეალისტური რომანი ეს არ არის აა ისეთი რომელიც შილბარ თულადან ჩახლართულად იკითხებოდეს ხო არის უამრავი რომანი თავისი აღწერით თავისი შინაარსით რომელიც ცოტა რთულია გასაგებად მაგრამ აი ეს არის ეს თქვა ერთი ამოსუნთქვით გასაგები და ძალიან ბევრი ქრისტიანული მარცვლის მატერია დასხოთ შორს ძალიან საინტერესო ეკრანიზაციებიც არის. ერთი ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა. დიახ, უმა თურმანი და ჯეფრი რაში თამაშობს. უпроძლელში ჟანგაბენი თავારોა. ძალიან ბევრი ფილმი, მюзикლი, სპექტაკლი. ბევრი ხელოვანისთვის იქცა ეს უкудаვინატარმოები მუზად და ინსპირაციის წყაროდ და მართლაც вуლოცავთ იმ ადამიანებს, ვისაც შეიძლება არცა უკითხოს და ეს სიამონება წინაგვთ. და უსურებ რომ არგი განმსჯელები იყვნენ ყველა მოვლენის. აი, თвари შინაარსი ჩვენი ამ საუბრის არის ის, რომ როდესაც ჩვენ ნაწარმოებს თвари პოსტულატებს წარმოვაჩენთ, ხოლმე ამას ხელისგულზე ვდებთ, რომ განსაჯონ. ჩვენ აქ არ საუბრობთ, რომ ეს ჩვენი ნაზრები არი ჭეშმარიტება, ხო? ლიტერატურა აქვს ყველა თავისებურათა ყურებს. ჩვენ ამას საუბრობთ იმისთვის, რომ განსაჯოთ და ერთად ვიმსჯელოთ ამ ყოველივეს. და ეს არი ფიქრო ყველაზე საინტერესო და განსაკუთრებით ჩემი ასაკის он про окалгаздев студентებს, სკოლის მოსწავლეებს თხოვრო განსაჭო. დიახ, და ძალიან ბევრი თუ შეიძლება იყოს ბიძგი სწორედ ეს ნაწარმოები, სული ერიფერიცვალების კერმიმართული. ყველა ლიტერატურაში არის ეს მარცვალი, რომელთა შეიძლება საკუთარი სული გაიკეთილშობილო. ნამდვილად. დიდი მადლობა მამათეიმურას, მე შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ გადაცემის სტუმარი იყო სოფელ დითჩაილურში მმდებარე. ყოველწლინა ღვთისმშობლის შობის სახელობის სტაძრის ძინამზვარიngModel თეიმურას ქორიძე.